მივესალმები მაყურებელს, Frontline Georgia აგრძელებს ინტერვიუების ციკლს, რომელიც ახალი კორონავირუსის პანდემიის შედეგად გამოწვეული პოლიტიკური, ეკონომიკური, სოციალური თუ სხვა ცვლილებების გაანალიზებას ისახავს მიზნად. დღეს ჩვენი სტუმარია ქალბატონი თამარ კორძაია, პოლიტიკოსი, რესპუბლიკური პარტიის წევრი, საქართველოს მერვე მოწვევის პარლამენტის წევრი. სამართალმცოდნე, გამარჯობა ქალბატონო თამარ, ხარია რომ შემოგვეხვდით და გვინდა რომ დღეს გაგესაუბროთ ისეთ თემებზე, რაც თქვათ უფრო მეტად პოლიტიკას უკავშირდება, თქვათ ჩვენ წინა გადაცემებში რაღაც რელიგიურ საკითხებსაც შევეხეთ, რა თქმა უნდა. სოციალურ საკითხებსაც შევეხეთ, მაგრამ დღეს უფრო მეტად პოლიტიკასზე ვისაუბრებ და სამომავლოდ როგორ წარიმართება საქართველოში პოლიტიკური ამინდი როგორი იქნება დაახლოებით, მაგის გარკვევა შევეცდებით. და პირველი შეკითხვა დაახლოებით ასეთი არის, უკვე თითქმის თვენახევარი გავიდა საგანგებო მდგომარეობის გამოცხადებიდან და როგორ ფიქრობთ, რა დასკვნების გამოტანა შეგიძლიათ, როგორ შეიძლება რომ შევაფასოთ ეს ყველაფერი, შეიძლება თუ არა რომ რაიმე პოლიტიკურ შედეგებზე ვისაუბროთ? პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა მოწვევისთვის და მინდა გითხრათ, რომ არ არის მარტივი ამ ყველაფრის შეფასება, იმიტომ რომ ერთის მხრივ გრძნობ პასუხისგებლობას, რომ ასეთ ვითარებაში არ უნდა წარმოჩნდეს საზოგადოების წინაშე როგორც რადიკალი პოლიტიკოსი, ანუ პოლიტიკოსი, რომელიც ვერ ხედავს, ასე ვთქვათ, ხელისუფლების წვლილს, მაგრამ ამავე დროს შენი პირდაპირი ვალდებულება, როგორც გარკვეული ჯგუფის, ადამიანების ჯგუფის ინტერესები გაახმოვანო და იმ შეცდომებზე მიუთითო ხელისუფლებას, რომელსაც ის უშვებს. მაგრამ მოდით დავიწყოთ თავიდან და ვთქვათ, რომ არაფერი განსაკუთრებული პრობლემა, რაც არ გქონდა იქამდე ამ პანდემიის დროს, არ გამოვლენილა. უბრალოდ საგანგებო ვითარება უფრო აშკარა გახადა ხელისუფლების სისუსტე და ამის გამოვლინებაში მას დაეხმარა ისეთი ძლიერი ინსტიტუციები, როგორც არის ხელისუფლება, საპატრიარქო და მისი ასე ვთქვათ მართველი ორგანო სინოდი. ამიტომ ეს საკითხი ამას ვიგებ ვერაულით, მიუხედავად იმისა, რომ თქვენ გქონდათ ამ საკითხებზე დისკუსია სხვა სტუმრებთან, მაგრამ რატომ დავიწყე ამ თემით? ხელისუფლება რომ სუსტი იყო კრიზისამდე, ეს ძალიან ნათელი იყო და ეს სისუსტე განსაკუთრებით საგრძნობი გახდა სწორედ ამ პანდემიის და საგანგებო ვითარების პირობებში. ხდება ვეცდები სხვადასხვა კონტექსტით ავხსნა ეს ყველაფერი. როდესაც ხელისუფლებას არ აქვს ძლიერი პოლიტიკა და ხედვა სამომავლო, ასე ვთქვათ, საქმიანობასთან დაკავშირებით, არ აქვს ცალკეულ სფეროებში ჩაშლილი პოლიტიკა, მაგალითად, არ აქვს დანახული ადამიანის უფლებები, როგორ უნდა იყოს დაცული ქვეყანაში და მათ შორის ეს ადამიანის უფლებები არ არის აბსტრაქტული და ყველა ვთქვათ ჯგუფს ყავს თავისი ქვეჯგუფი და მათ მიმართ, როდესაც სისტემური მიდგომა არ არსებობს, მერე ვლინდება ეს ყველაფერი საგანგებო ვითარებების პირობებში. და მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ მართლა გვაქვს შედარებით უკეთესი ვითარება ვიდრე სხვა ქვეყნებს და არ გვყავს იმდენი დაავადებული და ხელისუფლება ადეკვატური იყო ზუსტად ამ ნაწილში, ანუ მე არ მინდა გამოვიდეს ის, რომ ვერ ხედავთ რას აკეთებს პოზიტიურს ამ ნაწილში, ხო? სამაგიეროდ აი ეს არ თავის დროზე საკუთარი ფუნქციების არასრულყოფილად შესრულება და მარგინალურ მისი მხრიდან მარგინალური ჯგუფების დაუნახაობა, შედეგად დავინახეთ გუშინ წინ, როდესაც ადამიანმა სიცოცხლისთვის ბრძოლაში ცეცხლი წაიკიდა. და მთელი ეს საგანგებო მდგომარეობა ხო სიცოცხლის დაცვის მიზნით კეთდება. ხელისუფლებას ხო ძირითადად აკრიტიკებენ, რომ ეკონომიკოები მოკვდება, თუ დროზე არ მივიღებთ ღონისძიებებს და ასე შემდეგ და მისი პოზიციაა, რომ მთავარი ამ შემთხვევაში ჩვენ ადამიანების სიცოცხლე შევინარჩუნოთ, ამიტომ განსაკუთრებით მძიმე ვთქვათ წესები შემოგვაქვს და ამ დროს რა ხდება? ის ვერ ხედავს ყველა ადამიანს და ყველა ადამიანის სიცოცხლეს ერთნაირ
რაც ასტროზე არ აყენებს. Და ეს იმიტომ კი არა, რომ ამწუთას რაღაც უბრალოდ არიან ადამიანები, რომლებიც მისი მხედველობიდან არიან გამორჩენილი, მაგრამ ამის საფუძველი კიდე უფრო ღრმაა. და აი ზუსტად ახლა ისევ მინდა დაუბრუნდე სწორედაც რომ საპატრიარქოს და ჩვენს სინოდს. ანუ ამის საფუძველი დიდი წარსულიდან მოდის, ანუ შორეული უფრო სწორად წარსულიდან მოდის, როდესაც ხელისუფლება ყოველთვის დათმობაზე მიდიოდა და საკუთარი ძალა, ყველა ხელისუფლება მათ შორის რა თქმა უნდა ეს არა, საკუთარი ძალაუფლების შესანარჩუნებლად ასეთ მძლავრ ინსტიტუტთან შედიოდა გარიგებაში და უკვე უკანასკნელ პერიოდში ამას შეიძლება ჩვენ დანაშაულებრივი გარიგება უწოდოთ. და რა თქმა უნდა, ყველა პოლიტიკური ძალა თავს არიდებდა თქვათ ისეთი საკითხების წინ წამოწევას, რომელიც არაპოპულარული იყო პოლიტიკურად. და ეს არის უმცირესობების უფლებების დაცვა მათ შორის. მე შეიძლება არაადეკვატურად მოიჩვენოს, მაგრამ ჩემ მე მინდოდა უბრალოდ მინდა რომ რაღაც ნათელი შევიტანოთ თქვენ რასაც ამბობთ, ამ ან თქვენ ფიქრობთ რომ ხელისუფლება, ну ერთის მხრივ იმის გამო რომ ვთქვათ, გაგვიმართლა და მეორეს მხრივ ამავე დროს ჰქონდა კარგი პოლიტიკა და დაგეგმილი კორონავირუსთან დაკავშირებით სამედიცინო თვალსაზრისით, ეს ერთი ერთგვარად ინერტულია ისეთი ჯგუფების მიმართ, რომელთანაც მას პირდაპირ ვალდებულება აქვს. კი, კი, აბსოლუტურად. მათი უფლებების მიმართ პირდაპირ ვალდებულება აქვს, ხომ? და თან ამავე დროს მე ერთი შეკითხვა მაქვს თქვენთან. როგორ ფიქრობთ, რამდენად თქვა მოთხოვნა იმ ადამიანისა, რომელმაც თბილისის მერიის წინ თავის დაწვას სცადა, იყო სოციალური. თქვენ როგორ ფიქრობთ? არის თუ არა, თქვათ, თანამედროვე დადგა თუ არა, თქვათ, თანამედროვე ქართულ პოლიტიკაში სოციალური უფლებების უფრო ხაზგასმის დრო? რა თქმა უნდა, ამის დრო იყო. ახლა კი არ დადგა, იყო. უბრალოდ ისევ რომ ნათელი იყოს, იმიტომ რომ ძალიან ბევრ თემას მოიცავს ის, ახლა რაზეც პარაკოპ. ხელისუფლებას არ შეიძლება არ დავუფასოთ ერთი რამ. იმ მწირი რესურსების გააზრების პირობებში, რაც ჩვენისთან სახელმწიფოს აქვს, მან მიიღო სწორი გადაწყვეტილება, ჩაკეტა და დღესაც პრობლემა გვაქვს იმასთან, ანუ ხელისუფლებას აკრიტიკებენ იმის გამო, რომ ეს მკაცრი რეგულაციები არ არის საჭირო, თორემ დავიღუპებით. და აქტიურად ვისმენთ იმას, რომ კომენდანტის საათიც უნდა მოიხსნას. რა ის მე პერსონალურად არ ვეთანხმები, იმიტომ რომ არინგრე ვა ქვეყანა 9 საათიდან 6 საათამდე თუ ადამიანები ქუჩაში არეულით და პირიქით შეიძლება ვიღაცები ვინც აფერხდება ამ ასე ვთქვათ და ჩერდება სახში და არ აქვს შესაძლებლობა გადაადგილების, უფრო დაცულები იყოს ამ ვითარებაში. ამიტომ აქ ასეთ განსაკუთრებულ იმას რა ქვია პრობლემას მე ნამდვილად ვერ ვხედავ და ხელისუფლებამ იმ ნაწილშიც, როდესაც გულწრფელად გეუბნება რომ 1000 პაციენტს ერთდროულად შეიძლება 800 საწოლი გვაქვს და ამ რაოდენობას ერთდროულად და შეიძლება გავუძოთ, მაგრამ ვეც ვერა, ჩვენი ჯანდაცვა ამას ვერ გაუმკლავდება. აი ესეც რა თქმა უნდა არის დასაფასებელი, მაგრამ ეხლა რა წარმოქმნის იმ უკმაყოფილებას და იმ შიშს და უნდობლობას საზოგადოებაში? რა თქმა უნდა, არა ის თუ რასაც ახლა ამ წუთას აკეთებს საგანგებო მდგომარეობს, არა მხოლოდ ეს საგანგებო მდგომარეობის პირობებში, არამედ ის მეხსიერება, რაც ამ ხელისუფლებას უკავშირდება, იმიტომ რომ ჩვენ გვჯერა ერთი რამის, ჩვენ ხედავთ ერთ რამეს, რომ ჩვენ გვყავს ძალაუფლების არმქონე პრემიერ-მინისტრი, ჩვენ გვყავს ძალაუფლების არმქონე მთავრობა და ჩვენ ვიცით, რომ მათი უძლურება, სახელისუფლება უძლურება ორი რამისგან არის გამოწეული. ერთი ის, რომ მათი ასე ვთქვათ თანამდებობრივის სტატუსის ძალაუფლების გამოყენება არ ხდება, ვერ ხდება, არ ვიცი, არ ხდება თუ ვერ ხდება, ეს ალბათ ჩვენმა მაყურებელმა შეაფასოს, იმიტომ რომ ჩვენ ძალიან კარგად ვიცით, რომ პრემიერ-მინისტრის ნებისმიერი გადაწყვეტილება შეიძლება არაფორმალურმა მართველმა, რომელსაც ვერ გავექცევით, ბიძინა ივანიშვილმა შეცვალოს მის ზურგს უკან, ან უცებ გააპროტესტოს საპატრიარქომ. მე არ მჯერა, რომ ვთქვათ, ჩვენს პრემიერ-მინისტრს არ ესმოდეს რამხელა რისკზე მიდიოდა და როგორ უპატივცემლობას გამოხატავდა საზოგადოების მიმართ, მაშინ როდესაც პარლამენტში არ მიდიოდა და საპატრიარქოში წავიდა.
მაგრამ ეს იყო იძულება, იძულება ძლიერი ინსტიტუტის მხრიდან, რომელმაც აგრძნობინა, რომ აი ახლა მე შემიძლია არ მაინტერესებს ადამიანების სიცოცხლე, მაგრამ შენს წინააღმდეგ, ხელისუფლების წინააღმდეგ შემიძლია დავრაზმო ჩემი მრევლი და მაშინ უკიდურესად ძიმე მდგომარეობაში ჩაგაგდებ და ამით ის იძულებული გახდა, რომ ისევ ყოფილიყო გარიგებაში. ეს გარიგება ბოლოს ანუ რომ ბოდიში გაწყვეტინოთ, რომ ხომ აკითხოთ ამ შემთხვევაში, რომ როდესაც ვთქვათ ჩვენი პრემიერ-მინისტრი მიდიოდა საპატრიარქოში, ამით ის ხარს უსვამდა იმასაც, რომ პრინციპში ხმები, რომლის მოპოვებაც მათ ძალიან სურთ, ხმების გასაღები ძევს საპატრიარქოში და არა ვთქვათ პარლამენტში, რომ პარლამენტში ვთქვათ არის შეკრებილი რაღაც გარკვეული პოლიტიკური სპექტრი, არსებობენ ოპოზიციური პარტიები, არსებობენ რა თქმა უნდა, მაგრამ იქ არ არის მთავარი გასაღები, თქვაც არჩევნებთან დაკავშირებული და კიდევ დამატებით ამასთან ერთი შეკითხვაც მინდა დაგისვათ. ხო, ვარ ფიქრობთ ასევე, რომ აი ასეთი დამოკიდებულებით და თქვათ თვითონ აი ამ კორონას კრიზისთან დაკავშირებით, როგორც იქცევა ჩვენი ხელისუფლება, მან უკვე დაიწყო ერთგვარი მომზადება წინასაარჩევნო. იცით, საპატრიარქოსთან ურთიერთობა ეს მუდმივი პროცესია, რომელიც ნიშნავს, რომ ის მუდმივად ემზადება არჩევნებისთვის. რა თქმა უნდა, ის არ იქნებოდა ისეთი თავდაჯერებული და ისეთი დამაჯერებელი პარლამენტის წინაშე, როგორც იყო მთავრობის ხდომაზე, რომელიც საბჭოური ესთეტიკით გადაწყვიტა მან, სადაც მარტო იდგა, პრეზენტაციას აკეთებდა და სამარცხვინო შეკითხვის დამსმელიც კი არავინ არ ყავდა. და მე მინდა გითხრათ, რომ ეტყობოდა კიდევაც მას ეს გარეგნულად საკმაოდ то хелавда ам презентациис мимдинареобисас парламентში მას მოუწევდა რა თქმა უნდა ანუ უხე ესეთი მძიმე შეკითხვებისთვის პასუხის გაცემა შეიძლება ძალზე პოლიტიკური ძალზე მიკერძოებული იგივე თქვა იმ საკითხთან ისეთ ბევრ საკითხთან დაკავშირებით როგორც რომელსაც შეიძლება ჩვენ არ ვეთანხმებით მაგრამ ხომ ოპოზიცია ამისთვის არსებობს ამ პროცესმა აჩვენა ერთი რამ და ესეც ის პრობლემაა რაც ჩვენ საგანგებო მდგომარეობამდე ქონდა ჩვენ თან არ არსებობს დიალოგი პოლიტიკურ ძალებს შორის. ეს არის ცალ-ცალკე მონოლოგები. ესა ჩვენა არჩევნო სისტემის რეფორმის პროცესში, ვთქვათ, პოლიტიკურ პარტიებთან, პოლიტიკურ პარტიებს და სახელისუფლებო პარტიას შორის ურთიერთობა. უფრო ადრეც მეც გეტყვით, საკონსტიტუციო ცვლილებების შემუშავების პროცესში გახდა ეს ასეთი ძალიან თვალსაჩინო და ამიტომ ეხლა რაც ხდება, ეს ყველაფერი ამის გაგრძელება, ბუნებრივია, მან იცის, ეს სიახლე არ არის. რატომ ჩემი პერსონალური გამოცდილება არ ვიცი რამდენად საინტერესო იქნება ხმსმენელისთვის, მაგრამ რატომ გავხდი ერთი რაღაც ჩვეულებრივი, არაფრით განსაკუთრებით გამორჩეული პოლიტიკოსი დევნის საგანი სასულიერო პირებისგან, იმიტომ რომ დიახ, როდესაც ისინი მაგრძნობინებდნენ, რომ სასურველი იყო მათთან მჭიდრო ურთიერთობა მქონოდა, იმიტომ რომ ესეთი მაგალითად ესეთი ღიმილიანი ფრაზები ისმოდა, რომ ხო იცით მე რამხელა ჩვენ რამხელა მრეული გყავს და ასე შემდეგ, რა თქმა უნდა ეს იგრძნობოდა რა იყო და როდესაც ამ ტიპის ურთიერთობებზე ლაპარაკობ, უარს მე რჩები, ეს არ არის განსაზღვრული, მაგრამ რჩები გარეთ. შენ წინააღმდეგ ძალიან დიდი მანქანა იწყებს მუშაობას და ამის გარისკვა ხელისუფლებას არ უნდა. ბევრი ის არის, ბევრი გარემოება არის გამოც გახარია წავიდა. პირველი ის, რომ შეიძლება როგორც მართლა ერთ ადამიანს შეეშინდა იმის, რომ ხელისუფლება, ისა საპატრიარქოს ხელისუფლება მის წინააღმდეგ არასაარჩევნო და არამედ ამ პანდემიის პირობებში იმოქმედებდა და მართლა ძალიან ბევრ ადამიანს გამოიყვანდა და ის მოლაპარაკებები ცდილობდა ამ ყველაფრის რეგულებს. მეორე არის ის, რომ მას ამავდროულად შეუძლია რა თქმა უნდა წინასაარჩევნო გარიგებების გაფორმება მათთან და ჩვენ შეგვიძლია ამის დადასტურებად მივიღოთ ტყის კოდექსის ამ საგანგებო რეჟიმში მიღება. როდესაც ტყეები გადაეცემა უკვე საკუთრებაში საპატრიარქოს და ეს წვირთი, რომელიც ჩვენ საზოგადოებას და სახელმწიფოს აქვს ამ ძლავ ინსტიტუტში თან დაკავშირებით, რომ განურჩევლად არავის არაღუწერი, არასოდეს რა ქონება მივეცით საპატრიარქოს და საპატრიარქოსთვისაც კი არა გვაქვს მიცემული ეს ქონებები და კონკრეტულ სასულიერო პირებზე ვრცელდება, ეს არის ის მახინჯი პრაქტიკა, რამაც დღეს საგანგებო ვითარების პირობებში მოქალაქეებს გაუჩინა განცდა, რომ თუ ძლიერი არ ახარ, დაცული ვერ იქნები, იმიტომ რომ ვიღაცეები მაინც გადაწყვეტენ, რომ აი რომ
გამოვა მთავრობა ჩვენი დაცვის მიზნით, გამოვიდნენ და თითი დაუქნენ, როგორ არ შეათანხმე ჩვენთან მანქანების ადგილების საკითხის აკრძალვა. და ეს ის სასულიერო პირები არიან, რომლებიც თვითონ მანქანებით მიდიან ტაძარში და მრევლი კილომეტრობით ფეხით მიდის და ამ დროს ყველას უჩნდება დაუცველობის განცდა. ის რომ ხელისუფლება უძლურია და სუსტია. თუმცა ერთი რაღაცაც გამოიხატა თვითონ აი ამ საღდგომო პროცესების შემდეგ, როდესაც თქვა ძალიან დიდი დისკუსია იყო გამართული იმის შესახებ, თქვა, უნდა მივიდეს ხალხი, არ უნდა მივიდეს, როგორ უნდა მოუწოდონ მკვლელებმა თუ რა უნდა უთხრან მრევლს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ერთი ფაქტი გამოიხატა, რომ პირველი ეს არის ის, რომ საკმაოდ დიდი ნაწილი მრევლისა არ გამოცხადდა და ლიტურგიაზე, ეს ერთი. მეორეც მას შემდეგ ჩვენ შეიძლება თქვა ვისაუბროთ ამავე დროს, რომ შეიძლება რაღაცნაირად საპატრიარქოს პოზიციები შესუსტა და ამავე დროს უნდა აღინიშნოს, რომ გაჩნდა უკვე უცხოურ პრესაში რაღაც ერთგვარი შეკვეთილი სტატიები, ხო, მაგალითად რომელშიც საკმაოდ დადებითად არის აღწერილი ქართული ოცნების მუშაობა ერთი მხრივ პანდემიის დროს და მეორე მხრივ ბიძინა ივანიშვილი, როგორც პოლიტიკური თუ აპოლიტიკური თუ არაფორმალური, როგორც მითხოთ, ისე თქვით პერსონა. მე ჩემ წინა შეკითხვას დაუბრუნდები და როგორ ფიქრობთ, ნუ გარდა იმისა, რაც თქვენ რა ანალიზი თქვენ მოგაცოდეთ, თქვათ, საპატრიარქოსთან დაკავშირებით, როგორ მუშაობს აი ახლა უკვე ქართული ოცნება წინას არჩევა? აი ზუსტად მეც ჩემი ბოლო წინადადებიდან დავიწყებ, რომ საზოგადოებაში გაჩნდა დაუცველობის განცდა. შეიძლება ეს პროცესები მომავალი განვითარების თვალსაზრისით არ იყოს ცუდი, იმიტომ რომ ზუსტად აი შედეგი, რასაც თქვენ საუბრობთ, რომ არ მივიდა ბევრი ადამიანი, იყო საკუთარ თავის დაცვის ალბათ გადაწყვეტილება, როდესაც ადამიანებმა დაინახეს, რომ ერთ მხრივ ხელისუფლება, რომელიც უნდა გვიცავდეს, უძლურია ვიღაცების წინაშე, ერთი მხრივ ბიძინა ივანიშვილის და მეორე მხრივ საპატრიარქოს წინაშე და მეორე მხრივ საპატრიარქო საკუთარი ძალაუფლების დასამტკიცებლად მზად არის ჩვენ გაგვიმეტოს ამ შემთხვევაში. და ამით შეგვიძლია ეს თემა დავასრულოთ. ახლა რაც შეეხება შეკვეთილ სტატიებს, ჩვენ დღეს გუშინ უფრო სწორად უკვე მეორეჯერ გავიგეთ ჩვენთვის უმძიმესი, ასე ვთქვათ, ინფორმაცია, რომ კიდევ ერთხელ დაიბლოკა ის საიტები და ის ფეიჯები Facebook-ზე, რომლებიც გვკვებავენ ყალბი ინფორმაციით. ანუ ეს მეორე სახის კატასტროფა არ არის? თუმცა უნდა ითქვას უკაცრავად, რომ გაწყვეტინებთ, მაგრამ რომ ეს მხოლოდ და მხოლოდ პროსახელისუფლებო. დიახ, აი ზუსტად არ იყო, რა თქმა უნდა, იყო ოპოზიცია. წინასგან განსხვავებით აქ უკვე, დიახ, უბრალოდ წინას შემთხვევაში იყო ცალსახად სახელისუფლებო მხოლოდ და ამ შემთხვევაში ახლა ორივე გამოჩნდა. ნუ ალბათ, არ ვიცი, ესე ვთქვათ, შეიძლება ვივარაუდოთ ამ შემთხვევაში, რომ თავდაცვის მექანიზმად გამოიყენა ოპოზიციურმა პარტიებმა ეს მეთოდი, რაც სინამდვილეში ძალიან ცუდია და ცუდად უნდა შეფასდეს, რა თქმა უნდა. მაგრამ პრობლემა რა არის? ხო, თანამედროვე საზოგადოების ყველაზე დიდი პრობლემა არის დეზინფორმაცია და ის, რომ შენ ადამიანს სწორი გადაწყვეტილების მიღება საკუთარ თავთან დაკავშირებით შეგიძლია მხოლოდ სათანადო ინფორმირების პირობებში. და როდესაც დეზინფორმაციის ველში ხარ, ესე იგი შენ ვერ იღებს საკუთარ თავთან გადაწყვეტილებას. ცდარი, ანუ ცხოვრება მიდის ცდარი მიმართულებით. თვითოული ჩვენ განსხოვრება მიდის ცდარი მიმართულებით. ჩვენ ამაზე ძალიან ბევრი უნდა ვილაპარაკოთ ალბათ, იმიტომ რომ ყველაზე გლობალური პრობლემა მაინც დღეს ეს არის, არა მარტო საქართველოში. მაშინ და ამას აკეთებს ხელისუფლება. ეს ასჯერ უფრო მძიმე ამბავია, იმიტომ რომ ხელისუფლება, რომელიც ჩვენს წინაშე არის ანგარიშვალდებული, რომელიც ჩვენ რესურს ხარჯავს, ფინანსურს, ის ფულს ხარჯავს იმისათვის, რომ ჩვენ ვერ მივიღოთ გადაწყვეტილებები. და გუმართავს ერთი სიტყვით, ანუ ჩვენ კი არ გვაღიარებს გადაწყვეტილება უნარიან სუბიექტებად. მას უნდა ჩვენ გუმართოს როგორც მორჩილი და ასე ვთქვათ ზომბირებული ადამიანები, პირდაპირ შეიძლება ასეც ითქვას. და რა თქმა უნდა, ამ პირობებში სულაც არ არის გასაკვირი დაფინანსებული სტატიების არსებობა ჩვენი ხელისუფლების წარმატებასთან დაკავშირებით. ეხლა იულონ მასკი რო იყოს ბიძინა ივანიშვილი, რა მას არ დასჭირდება დაფინანსება, იმიტომ რომ ადამიანი, რომელსაც იცის, რომ მისი რესურსი იმდენად დიდია, რომ შეუძლია ისეთი იდეა შექმნას, რომელიც ამბობს, რომ სოფლიოს ყველა მოქალაქეს ჰქონდეს უფასო ინტერნეტი,
ის ნამდვილად სხვა არის და მას არ სჭირდება. სხვა სიმაღლეა, ნამდვილად არ სჭირდება შეკვეთილი სტატია და ამ დროს ჩვენ გვყავს მილიარდერი, რომელსაც მართლა შეუძლია საქართველოს ყველა მოქალაქეს, თუნდაც ყველა მოსწავლეს დაუფინანსოს ინტერნეტი იმისათვის, რომ სკოლაში სწავლა შეძლოს. Да, ის დაკავებულია საკუთარი ბაღის, ვთქვათ, გაშენებით ისევ. Да ამვითარებაში, რა თქმა უნდა, ჩვენ არ გვაქვს დიდი იმედი იმის, რომ რაღაც პროგრესი გვექნება განსაკუთრებული. თავარი ის არის, რომ ჩვენი აი ასეთი ტიპის დიალოგებით მეტი სიცხადე შევიტანოთ და შედარებები გავაკეთოთ. Да ამ შემთხვევაში ნამდვილად არ ვფიქრობ, რომ რაღაც მორალურ კატეგორიებზე შეელობ. Ара, როდესაც და არა მას კი არ არის არც ერთი პოლიტიკური პარტიის წევრი და ან შეიძლება ვიღაცის გულშემატკივარია და მას არ უთქვამს რომ მე ვმართავ ვინმეს ან რამეს და არ გამოუხატავს ის რომ სახელმწიფოს გადავარჩენ. მან ეს იდეა თქვა და ჩვენ კიდე გვყავს მილიარდერი რომელმაც თქვა რომ დაგვიპირდა რომ 2 წელიწად ჩავაშენებთ, 8 წელიწადი გავიდა, რაღაც პერიოდში ალბათ ვიღაცები ვენდეთ, იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს აი ასეთი მაგალითები სადაც დიდი ფულადი რესურსი შეიძლება რაღაც კეთილი მიზნებით იქნეს დახარჯული, მაგრამ აღმოჩნდა რომ ეს ჩვენთან არ ხდება. და ამბიტარებაში რა თქმა უნდა მას სჭირდება შეკვეთილი სტატიები, იმიტომ რომ მისი რეიტინგი, ხო ხედავს მისი რეიტინგი მოსვლის დღიდან როგორ კატასტროფულად ვარდება და თუ ის პატრიარქს ეჯიბრებოდა რეიტინგში, ის გაცილებით უფრო მძიმე მდგომარეობაში ახლა ვიდრე მაშინ იყო და პატრიარქს ბევრად ნაკლები რეიტინგი აქვს მას. ქალბატონო თამარ, რახან ამ თემებს შეეხეთ, რა თქმა უნდა ძალიან საინტერესოა, იმიტომ რომ რა იყო კორონამდე და რა იქნება მერე, ეს უკვე ამის ყველას პირზე აგერია, რომ სამყარო შეიცვლება, თუ სამყარო შეიცვლება, ალბათ საქართველოს უნდა შეიცვალოს წესით და რიგით. კორონამდე ჩვენ ვიცით, რომ იყო ძალიან სერიოზული პოლიტიკური კრიზისი, რომელიც არსებობდა, რომელსაც მოყვა ძალიან ბევრი სერიოზული პოლიტიკური მოვლენა, მათ შორის დაკავებები პოლიტიკოსებისა და ასე შემდეგ, ასევე იყო თქვა ჩვენი დასავლელი პარტნიორების მოწოდებები მათთან მათი განთავისუფლების შესახებ, მაგრამ გარდა ამისა, სანამ კორონა დაიწყებოდა, არსებობდა ერთგვარი შეთანხმება ხელისუფლებასა და ოპოზიციის სპექტრს შორის, რომელსაც ხედავთ, რომ აღარ ასრულებენ ჯერჯერობით ყოველ შემთხვევაში. ახლა ამ ეტაპზე ვერც ისაა. ამ ეტაპზე ყოველ შემთხვევაში ასრულდება ეს და მე მაინტერესებს თქვენ როგორ შეაფასებდით ამას. ანუ რატო ასრულდება, შეიძლება ეს ვთქვათ, დავაბრალოთ საგანგებო მდგომარეობას თუ როგორ არის და საერთოდ საგანგებო მდგომარეობას დავაკვირდეთ, საერთოდ რამდენად მუშაობს საგანგებო მდგომარეობა, ეს ორ ნაწილად რო გავყოთ ეს შეკითხვა, ხომ? ერთის მხრივ თუ როგორი იყო თქვა პოლიტიკური მდგომარეობა და მეორე როგორ მუშაობს დღეს საგანგებო მდგომარეობა. მოდით როგორ მუშაობს და მე მეორ ნაწილსაც გადავიდეთ. ანუ როგორ მუშაობს, თქვენ ალბათ ნახეთ გვირილობა როგორ აღნიშნეს ხუთაიში. ეს იყო რისკი და სამწუხაროდ ჩვენ არ ვიცით. ანუ როდესაც ვხუმრობთ ხოლმე ყველან იმაზე, რომ აი ეს პიკი როდის არის და როდის თავდება და ასე შემდეგ, ყველა პიკმა შეიძლება გადაიწოს ორი კვირით ასეთი ღონისძიებების ჩატარების პირობებში, ხო? იმიტომ რომ ვიცით, რომ ეს თავყვირდულობები არის პირველი, ასე ვთქვათ, რისკი იმისა, რომ ქვეყანაში დაავადება უკონტროლოდ გავრცელდეს, ხო? გერმანიაში სწორედ ფესტივალი გახდა უდიდესი, ასე ვთქვათ, გავრცელების საფუძველი იტალიაში ასეთი თავყვირდულობების შესაბამისად. როდესაც ჩვენ ხედავთ, რომ საგანგებო ვითარებაში მაინც ხდება თავყრილობები და მართლა მარტო რო არ დამაბრალონ, რომ მხოლოდ ეხლა ტაძრებში არსებულ თავყრილობებზე ვლაპარაკობ, ხო? ქუთაისში რაც მოხდა, იყო სრულად არაგონიური. და ამაზე ალბათ ხელისუფლებამ უნდა მოახდინოს რეაგირება. ვფიქრობ, რომ ამ წუთის მდგომარეობით, იმ გეგმის მიხედვით, რაც ხელისუფლებამ გამოაცხადა და 22 ივნისამდეა საგანგებო მდგომარეობა, ჩვენი ფუნქცია არის ის, რომ ყველაფერი გავაკეთოთ იმისათვის, რომ ეს საგანგებო მდგომარეობა მართლაც დაასრულდეს 22 მაისს. იმიტომ რომ ამაზეა პირდაპირ დამოკიდებული იმ საარჩევნო სისტემის რეფორმის ბედი.
ამიტომ რაღაცნაირად პოლიტიკოსებმაც, მოქალაქეებმაც არ უნდა დაუტოვოთ ხელისუფლებას იმის შესაძლებლობა და არ უნდა შეუქმნათ საკუთარ თავსაც იმის რისკი, რომ საგანგებო მდგომარეობა გაგრძელდეს. დღეს თუ უსმინეთ ქალბატონ მეზრუშვილს, მას სწორედ ასე ილაპარაკა, რომ რა ტიპი შეზღუდვები მოიხსნება და რა გაგრძელდება, ეს არის ვირუსის გავრცელებასთან და ვირუსის გავრცელების მასშტაბზეა დამოკიდებული. შესაბამისად, ჩვენ ამ შემთხვევაში დღეს, არ ვიცი, სიმართლე გითხრათ, საგანგებო რეჟიმის პირობებში სასწრაფოდ ის კი არ უნდა მოვითხოვოთ, რომ კომენდანტის საათი გაიხსნას. თუ გრძელვადიანად ხედავთ განვითარებას, ჩვენ უნდა ბეცადოთ, რაც შეიძლება უფრო კარგად დავიცვათ საგანგებო რეჟიმის პირობები იმისათვის, რომ 22 მაისს არსებობდეს ფაქტობრივი მდგომარეობა საგანგებოს გაუქმების. ასეთ პირობებში ჩვენ გვაქვს შესაძლებლობა, რომ ჩვენი პოლიტიკური პროცესები წარიმართოს შეძლების და გვარად იმ მოლაპარაკების ფარგლებში, რასაც მიუღწიეთ საგანგებო მდგომარეობის ამ პანდემიის გავრცელებამდე. ანუ ჩვენ უნდა მოვასწროთ პირველ რიგში საკონსტიტუციო ცვლილებები პარლამენტში. და ამას ხო იცით, რომ დრო უნდა. 22 მაისის დაკეტვის შემთხვევაში, ანუ საგანგებოს დასრულების შემთხვევაში ეს მოსწრებადია. ბატონო? ახლა უკვე მეორე ნაწილზე გადავალთ, ხო? დიახ. დიახ. რა შეეხება პოლიტპატიმრების თემას, თქვენ ესეც დასვით ეს შეკითხვა, რა თქმა უნდა ოპოზიცია შეთანხმებულია იმაზე, რომ ორივე, ანუ ოპოზიცია კი არა, საერთაშორისო აქტორების მონაწილეობით მიღებული შეთანხმება იყო ეს და ვერავის ვერ მოატყუებს ჩვენი ხელისუფლება, რომ რაღაც ვალდებულებებს და შეთანხმების პირობებს ასრულებს, მაშინ როდესაც ირაკლი ოქროაშვილს მიუსაჯეს 5 წელი თავისუფლების აღკვეთა იმ აქციაში მონაწილეობისთვის, რომელიც 20-21 ივნისს ხდებოდა თბილისში. არც ერთი სტანდარტით ევროპის სასამართლოს გადაწყვეტილებებით ამ ნაწილში 5-წლიანი პატიმრობა არ ჩაითვლება რელევანტურად და ადეკვატურად, თუნდაც იმ პირობებში, რომ ირაკლი ოქროაშვილი ცდილობდა, ვთქვათ, დაუშვათ ხელისუფლების ლოგიკას და გაუყვეთ, თუნდაც იმ პირობებში, რომ ის ცდილობდა შეჭრილიყო, ხო? ანუ თუ მიუსადაგებთ ევროპის სასამართლოს პრაქტიკას, ეს არის ცალსახად არათანაზომადი ღონისძიება განხორციელებული ხელისუფლების მხრიდან. შესაბამისად, იგივე ახალაპარაკობთ უკვე სხვა შემთხვევებში, მაგრამ ეს ყველაზე თვალსაჩინო მაგალითია. თუ არ მოხდება ამ ადამიანების განთავისუფლება, მაშინ მე ეჭვმაქ, რომ თვითონ ხელისუფლება ისევ დააყენებს ეჭქვეშ მოლაპარაკების შედეგებს და პასუხისგებლობა რა თქმა უნდა იქნება მის მხარეს. დიახ. და საბოლოოდ მინდა ერთი შეკითხვა კიდევ დამატებით გითხოთ, იმიტომ რომ თქვენ როგორც თავიდანვე აღნიშნე, ხართ რესპუბლიკური პარტიის წარმომადგენელი, რესპუბლიკურ პარტიას აქვს თავისი ძალიან დიდხნიანი ხედვა, თავისი ღირებულებები დიდი ხანია აქვს და ჩვენ გვაინტერესებს რა საპირებს თავად რესპუბლიკური პარტია აი ამ თქვათ ერთის ხრი პანდემიის დროს და მე ყველა ვარიანტში ისე იქნება, რომ დამთავრდება პანდემია და რა გეგმები აქვს თავად რესპუბლიკურ პარტიას? როგორ ფიქრობთ? ხო, რა თქმა უნდა, რესპუბლიკურ ბოდიში დავამთავრებთ მაინც. რომ თქვენ თავიდან ახსენეთ ერთის ხრი უფლებების შესახებ, თქო ადამიანის უფლებების შესახებ, რომ სოციალურ უფლებებზე აუცილებლად გაამახვილებთ ყურადღებას და ასე შემდეგ და თან ამავე დროს ჩვენ ვიცით, რომ ჩვენ გვაქვს ვექნება სამომავლოდ ძალიან დიდი ეკონომიკური პრობლემები და რა ხედვები გაქვთ საერთოდ ეთის მხრივ ადამიანის უფლებების მხრივ და მეორე მხრივ კი უკვე ეკონომიკასთან დაკავშირებით, როგორ ხედავთ ჩვენს მომავალს და რა საპირებს გააკეთოს რესპუბლიკურმა პარტიამ? მადლობა ამ შეკითხვისთვის. სიმართლე გითხრათ, ახლა ეკონომიკურ ნაწილში და რესპუბლიკური პარტია არასოდეს არ იყო, ასე ვთქვათ, ძლიერი ამ ნაწილში, მაგრამ დაიწყება ამიტომ ადამიანის უფლებებით და რა თქმა უნდა სოციალური მდგომარეობით. პირველ რიგში მნიშვნელოვანია ის, რომ ჩვენ ხშირად გვაკრიტიკებენ იმის გამო, რომ აი მაგალითად ლიბერალები ხართ და რაღაც ზღვარს კარგავთ ნელ-ნელა და ასე შემდეგ, მაგრამ ყველაზე მთავარი რაც არის ჩვენი პარტიის წესდებაში, რაც წერია, რომ ადამიანის ღირსება და თავისუფლება არის ჩვენი პრიორიტეტი.
და შესაბამისად არ არსებობს ეს ყველაფერი ადამიანის საჭიროებების გათვალისწინების გარეშე. აქედან გამომდინარე ეს ღრების დადება, რომელიც ასე ვთქვათ მიმართულება ხარ, რომელიც მიმდინარეობა ხარ, მგონია რომ ძალიან პირობითია თანამედროვე სამყაროში. რესპუბლიკურმა პარტიამ ალბათ ყველაზე პირველად გააკეთა ერთ-ერთი ყველაზე თამამი განცხადება სწორედ ამ თვალსაზრისით და ჩვენ ზუსტად ამ პოლიტიკურ საინფორმაციო ომში მოგვიწია ვთქვათ რეიტინგის დაკარგვა, მაგრამ ჩვენ გვჯერა იმ ღირებულებების რისთვისაც ვიბრძვით, გახსოვთ ალბათ ხო, როდესაც ჩვენ დავიწყეთ სწორედ რო თანასწორობის უფლებისთვის ბრძოლა ზუსტად ყველაზე მარგინალიზებული ადამიანების დასაცავად, როდესაც ამოვიღეთ ხმა, მაშინ დაიწყო ყველაზე დიდი ომი ჩვენს წინააღმდეგ. როდესაც ყველაზე ძლიერი, ყველაზე ასე ვთქვათ, როგორც ასე ვთქვათ, ქილიკობენ ჩვენს პარტიაზე 1%-იანმა პარტიამ, ყველაზე დიდი ინსტიტუციის წინააღმდეგ ამოვიღეთ ხმა, ამან რა თქმა უნდა დაგვაზარალა და დღეს ჩვენ შეიძლება უფრო სწორად 2019 წლის არჩევნებში ვერ მოვხვდით პარლამენტში, მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ ამის დათმობას ვაპირებთ. ბუნებრივია ასეთი დაცლილი და დაცლილი როგორ გითხრათ ადამიანები წავიდნენ ჩვენგან ზუსტად აი ამ პერიოდში, როდესაც იდეოლოგიური დისკუსიები მიდიოდა პარტიაში და ამან დაგვასუსტა კიდევაც და ბუნებრივია ჩვენ არ ფიქრობთ, რომ ჩვენი პარტია ასე იოლად შეძლებს საკუთარი ძალების და ენერგიის აღდგენას 2020 წლის არჩევნებისთვის. ბევრ საკითხს განვიხილავთ, რა თქმა უნდა, ერთ-ერთი მათ შორის არის შესაძლო მარტო მონაწილეობა პარლამენტში, მაგრამ საბოლოო გადაწყვეტილება მათ დამოკიდებულია იმაზე, თუ როგორი საარჩევნო სისტემა გვექნება, შეიცვლება ეს თუ არ შეიცვლება. ასევე, რა თქმა უნდა, ჩვენ ვეძებთ პარტნიორებს, რომლებთანაც ურთიერთობა ჩვენთვის იქნება, ასე ვთქვათ, მისაღები, ასატანი, რაღაც წითელი ხაზები გვექნება ამ პარტნიორებთან, რომლებიც ვთქვათ, იმ ღირებულებებს, რისთვისაც ჩვენ ვარცხობთ და რა თქმა უნდა, ამ შემთხვევაში დღევანდელი ვითარებით ყველაზე მნიშვნელოვანი არის ჩვენთვის სეკულარიზმის პრინციპის გატარება. ის რომ ოდესმე საქართველოში არსებობდეს ხელისუფლება, რომელიც არ მივა საპატრიარქოში, ან არ დაემორჩილება მილიარდერს და უბრალოდ შეასრულებს საკუთარ სახელისუფლებო ფუნქციას, რომელსაც ექნება გააზრებული სახელისუფლებო ტვირთი. და ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ იმისათვის და პარტნიორობაში ჩვენ ვხედავთ ისეთ იმ შესაძლებლობას, რომ არსებობდეს კოალიციური მთავრობა. და ამისთვის ვაკეთებთ პრინციპში ყველა მოლაპარაკებაში, რომელშიც რესპუბლიკური პარტია მონაწილეობს, კოალიციურობის იდეა, ჩვენ ასე გვინდოდა, ჩვენ კოალიციურობის იდეა გვინდოდა, ამიტომ გვინდოდა პროპორციული არჩევნები, პროპორციული სისტემის ქონას ჩვენ ქვეყანაში მთელი ჩვენი არსებობის მანძილზე, იმიტომ რომ კოალიციურობა არც ერთ პარტიას არ მისცემს იმის შესაძლებლობას, რომ პარტიული იერარქიას დაემორჩილონ და ერთი ლიდერი და მაშველი ყავდეს ამ ქვეყანაში. კოალიციურობა ასევე იცავს კოალიციის ლიდერ პარტიას მოლაპარაკებებში, მაგალითად წარმოვიდგინოთ, რომ ვიღაცა რაღაცას თხოვს და კოალიციის მართულ პარტიას შეუძლია თქვა ძლიერ პარტიას, რომ მე ამას ვერ გავაკეთებ, იმიტომ რომ ჩემი პარტიის, ანუ ჩემი კოალიციის წევრები არ დამეთანხმებიან და მე მათთან მოლაპარაკება გამიჭირდება. აი ეს არის, ეს შეიძლება ჩვენ ოდესმე მივახციოთ ამ შეთამაშებულ სახელმწიფოებრივ პოლიტიკას, რაც დღემდე საქართველოში არ ყოფილა. და თუ ამ პრინციპებს იზიარებს რომელიმე პოლიტიკური პარტია ოპოზიციაში, რომლისთვისაც ღირებულია სწორედ დემოკრატიული ევროპული ღირებულებები და ჩვენ სახელმწიფოებრივ მომავალს ხედავს ნატოში და ეს ცალსახად ხაზგასმული გვაქვს, ჩვენ ალბათ მოვნახავთ პარტნიორობის შესაძლებლობას. წინააღმდეგ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, ვიფიქრებთ მარტო გასვლაზე და რა თქმა უნდა, ვაპირებთ ბრძოლაში შესვლას ამ პროცესში. მაგრამ გვირჩევნია და პრიორიტეტს ვანიჭებთ იმას, რომ რაღაცნაირად ამ მოლაპარაკებებში შევძლოთ ამ იდეების ბოლომდე გატანა, იმიტომ რომ ასე ვხედავთ და რა თქმა უნდა, ამ პირობებში უკვე პარტნიორებთან მოლაპარაკებები შესაძლებელი გახდება, უკვე ყველა თემაზე ლაპარაკი, რაც სახელმწიფოში ჩერდება, თანასწორობაზე, სოციალურ უფლებებზე, ეკონომიკურ პროგრესზე. მე პერსონალურად გითხრათ, ძალიან მომწონს აი ეს იდეები ამწუთას თუნდაც ხელისუფლების მხრიდან რაც ჟღერდება, იმიტომ რომ ოპოზიციაში არ, მაგრამ თუ სოფლიოში შეცვლილი ვითარებიდან გამომდინარე ჩვენ შევძლებთ
და რაღაც ტიპის კომპანიებს ჩამოიყვანთ საქართველოში და გავხსნით მათ წარმომადგენლობებს და საქართველოს ჩვენი საქართველოს მოქალაქეების დასაქმებას, ეს იქნება საუკეთესო გზა და პირველი ნაბიჯები ეკონომიკის გამოსაფხიზლებლად, ადამიანების დასასაქმებლად. ამაზე მიმდინარეობს საუბრები და ამ დროს ჩვენ პრინციპში რატო არ უნდა მოვიწონოთ ეს? Თუ ამას ხელისუფლება აკეთებს. უბრალოდ ჩვენ შეგვიძლია შევთავაზოთ რამდენად უკეთესად წარმართავთ ამ ტიპის მოლაპარაკებებს ან და ასე შემდეგ. რა ბევრი შესაძლებლობა არსებობს, მაგრამ ამ სფეროში ახლა მე უფრო მეც ვერ ვილაპარაკები, იმიტომ რომ ნამდვილად არა ვარ კვალიფიციური და არ მინდა რომ ახლა ისე გამოვიყურებოდი, რომ თითქოს ახლა რაღაც განსაკუთრებულს ვლაპარაკობდი. დიდი მადლობა. მადლობა თქვენ პირიქით. Да, დაგემშვიდობებით. Кагаძანდებოდი. Кагаძანდებოდი.